აგერ მაგული ჩემო კარგო. მადლობ ციცო, მადლობ. რა იყო, რა გჭირს, რაღაც არ მომწონ ხარ შენ მე დღეს. ვაიმე ციცო, ისეთი ამბავი გავიგე, გადარეული ვარ ქალი. რა არის ამისთან, რა ხდება აბა, რა ამბავი? რო გაყვირეს ყველა, ამერიკა, ევროპა, ევროკავშირი გვინდაო. რა შემოთვალეს იცი მათ? რაო? თუ გინდათ რომ მიგიღოთო, კაცებმა კაცებზე იქორწინეთო და ქალებმა ქალებზეო, გესმის შენ? აი რას ამბობ? მოიცა ხე შენ საიდან იცი ეს ამბავი? რა და გურანდა რო ვარ მეოთხე სართულზე, მაგის რძალი არის იტალიაში და იმან შემოთვალა. დედა გავგიჟდები ქალი რა. მე არ თქვა რა, აი არ თქვა. გურამ. გურამ. ქალები ქალებზეო და კაცები კაცებზეო. მოიცა, მაგ გურანდას ძმისცოლი ეხლა ერთი კვირის წინ არ წავიდა? ხო. მერე შენ არ ამბობდი რა ყოჩაღი გოგოაო, ორი სიტყვა არ იცისო იტალიურადო, წავიდა და მუშაობის დაწყებაც მოახერხაო. დედა მოახერხა და. მერე თუ ენა არ იცის, ამხელა ამბავი იტალიურად როგორ გაიგო? არა, ეგ ვეღარ მოვიფიქრე. მაგული რა.